მოგესალმებით. დავშალოთ. მომრავლებად გამოსახულება 6^5-1, რომელსაც წარმოგიდგენთ. 6^5-1 ვაკლებ და ვუმატებ 6^4. შემდეგ ვახდენ დაჯგუფებას. 6^5 ვაჯგუფებ მინუს 6^4-თან. ჩავწერთ ფრჩხილებში. ხოლო პლუს 6^4 ვაჯგუფებთ მინუს 1-თან. მოახდენ შემოკლებული გამრავლების ფორმულების გამოყენებას, ასევე საერთო მომრავლების ფრჩხილებს გარეთ გამოტანის წესს და აღნიშნულ გამოსახულებას ასე გავამარტივებთ. 6^5-6^4-დან გავა ფრჩხილებს გარეთ საერთო მომრავლი 6^4, ფრჩხილებში დაგვრჩება 6-1. დავხურეთ ფრჩხილი. მეორე ორ წევრიდან 6^4-1 უნდა დავშაროთ a² - b² ფორმულის გამოყენებით. x² - 1 გამრავლებული x² + 1-ზე. მივიღე ასეთი გამოსახულება. დაკვირვებით ჩანს, რომ პირველი შესაკრები x^4 გამრავლებული x-1-ზე ჯერჯერობით დავტოვოთ მცვლელად, მეორე შესაკრებში x²-1 როგორც ორი გამოსახულების კვადრატების სხვა დავშალოთ და შემდეგ მოახდინოთ შემდეგი გამარტივება. უდრის x^4 გამრავლებული x-1-ზე პლუს x-1 გამრავლებული x+1-ზე და გამრავლებული x² + 1-ზე. დაკვირვებიდან ცხადია აღნიშნულ გამოსახულებაში, რომ საერთო მომრავლი არის x-1. უნდა გავიტანოთ ფრჩხილებს გარეთ x-1 და მივიღებთ x-1 ფრჩხილებში დაგვრჩება x^4 პლუს x+1 გამრავლებული x² + 1-ზე. მეორე ფრჩხილი აქვს. უდრის პირველი თანამომრავლი გადავწეროთ x-1. ჩავსვათ ფრჩხილებში. მეორე ფრჩხილები გავამარტიოთ x^4 პლუს x+1 მრავლდება x² + 1-ზე წევრ-წევრად და შევასრულოთ გადამრავლება x³ პლუს x² +
x-ი და პლუს 1. აი ასეთნაირად დაიშალა ჩვენი გამოსახულება x ხარისხად 5 მინუს 1 დაიშალა ორი თანამამრავლის ნამრავლის სახით. ამით გამოსახულების გამარტივება დასრულებულია. შეგიძლიათ გაიაზროთ, დააგვირდეთ როგორც მოსწავლეებმა, აბიტურიენტებმა და დამწყებმა მასწავლებლებმა, გამოიწეროთ აღნიშნული გაკვეთილი და მოიწონოთ.